შენობა ჭანტურიას ქუჩაზე, სადაც სამხედრო აღრიცხვისა და გაწვევის სამსახური ფუნქციონირებს გასხვისებულია. მყიდველ მაის დაახლოებით 900,000 ლარად შეიძინა. Კომისარად შენობა გაიყიდა, გუშინ შემოიდა სრული თანხა და გადაეცემა საკუთრების მოწმობა. Აი ახლა ეს პროცესი მიმდინარეობს. რამდენად გაიყიდა და როგორ? 500-600 ლარად. 400. აუდიტმა შეაფასა, სადაც ჩვენ გვყავს ხელშეკრულების აყვანილი აუდიტი. Ველის ტენდერით არის გამარჯვებული და იმ შეაფასა 480,000-ად. ერთი ბიჯი იქნა მიცემული, მეტმა არ მიიღო არავინ მონაწილეობა. Სულ მთლიანად მოიყარა თავი 500-600,000 ლარმა, რომელიც დაფარა და იმ ხელშეკრულება გამზადებული არის. თანხა შეიტანა უკვე გუშინ და მომზადდება საკუთრების მოწმობა. აი ახლა ფებში გადაეცემა საკუთრების მოწმობა. საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი გიგა გაბრიჭიძე ამფაქცა პროტესტებს და როგორც მან დღეს საკანონმდებლო ორგანოს სხდომაზე კოლეგების წინაშე განაცხადა, საქმის მართსაჯულების სისტემისთვის გადაცემას აპირებს. 3300 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი, მასზე განლაგებული შენობა ნაგებობით, რომელიც არის ორ სართულზე განთავსებული და გაიყიდა 506,000 ლარად. ამ დროს ძველი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე 16 კვადრატ მიწაში, რომელიც მიწაზედაც საერთოდ არც შენობა ნაგებობა არ არის განთავსებული და არაფერი, გაიყიდა 11,000 დოლარად. აქედან გამომდინარე კვადრატულის ფასი გამოდის სადღაც 680 დოლარი. და აღნიშნული ტერიტორია, რომელზედაც კომისარიატის ტერიტორია და რომელ ტერიტორიაზედაც საუბარი გვაქვს, გაცილებით ბევრად უკეთესი ადგილია და გაცილებით ბევრად უკეთესი და მასზე განთავსებული შენობა იყო და რომლის ფასიც რაფაშიდაც გაიყიდა გამოდის სადღაც 151 ლარი. მე აი პირდაპირ ვამბობ, რომ მიმაჩნია, რომ ეს ფართი არის გასხვისებული არასწორად, ეს არის ძალიან დაბალ ფასში გაყიდული ეს შენობა, სადაც მე ვფიქრობ, რომ არის კორუფციის ნიშნები. Და მე მინდა მივმართო აქედან ჩვენი საქართველოს მთავარ პროკურატურას, მინდა მივმართო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მინდა მივმართო პრემიერ-მინისტრს, რომ აიყვანონ კონტროლზე აღნიშნული საკითხი, ჩამოვიდნენ, შეისწავლონ რა ფასი აქვს, გაიგონ კომერციულ ფართ სახელმწიფო ფასი რა ფასი აქვს აღნიშნული მიწას და აქედან გამომდინარე იმსჯელონ. ცნობილია, რომ პირველ ჯერზე საკითხი აღნიშნული შენობის პრივატიზაციის შესახებ დეპუტატებმა ჩააგდეს. როგორც საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, თემა ამის შემდეგ ჯერ შესაბამისმა კომისიამ განიხილა. საბოლოო გადაწყვეტილება კი გასხვისების შესახებ სხდომაზე იქნა მიღებული. ამის შემდეგ იქნა ხელმეორე თამაშებული გამგებლობის მერიის მიერ, რის საფუძველზედაც ხელახალი განხილვის შემდეგ კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული შენობა შენობის პრივატიზება მომხდარ. კომისიამ და არა სხდომაზე განხილვა. კომისიის შემდეგ იქნა საკრებულოს სხდომაზე განხილული. ჩვენ ტელეფონით დაუკავშირდით შენობის ახალ მეპატრონეს გიორგი გოშხეთელიანს. მან თქვა, რომ ჯერ გადაწყვეტილი არ არის რა დანიშნულებით სურს აღნიშნული ობიექტის გამოყენება. სხვა კითხვებს კი არ მოუსმინა და ტელეფონი გაგვეთიშა. ნახევარ მილიონად შეიძინეთ ხო დაახლოებით? დღემანდელი სხდომის დღის წესრიგის მიხედვით ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონებიდან საქართველოს გენერალური პროკურატურისთვის პირდაპირი წესით სარგებლობის უფლებით მიწის ნაკვეთის გამოყოფაზე დეპუტატებმა თანხმობა გამოაცხადეს. ქალაქის ცენტრალური პარკის ინდეს ბაღში, ინვესტორული ინდეს ბაღში გამოიღო 1000 კვადრატი, 1004 კვადრატია სრულად. პროკურატურის მშენებლობისათვის. ალბათ, როგორც სიტყვიერად ვიცით, აშენდება ультра თანამედროვე, თავისთავად ლამაზი ეზოთი და პროკურატურა გადმოვა არქიდიეზის ტერიტორიიდან ჩვენ. სხდომაზე კორექტირების საკითხი განიხილეს მერიის დებულებასა და საკრებულოს რეგლამენტში, ასევე გადაწყდა, რომ შროშაში არსებულ მინისტადიონს რევას თაბაგარის სახელი მიენიჭოს.